ეთერში ახალი ექსო საფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. კონტროლის პალატა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მაკონტროლებელი ახლა ფონდ ქართუსა და ასოციაცია ატოს 2011 წლის 1 ნოემბრიდან 1 ივნისამდე ფინანსური ანგარიშგებების წარმოდგენას სთხოვს. განცხადებაში ნათქვამია რომ ფონდი ქართუსა არჩევნო მიზნების მქონე პირს ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. მისი დირექტორი ირაკლი ღარიბაშვილი კი ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია. ასოციაცია ატოს შემთხვევაში კი დრინდება მისი ფინანსური კავშირი შეპესე ბურსთან და შეპესე ელიტა ბურსთან, რომლებიც ასევე ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი კომპანიებია, რომელთა მეშვეობით განხორციელებული პოლიტიკური დაფინანსების კანონსაწინააღმდეგო ფაქტი გამოვლინდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა და ახლა საქმეს სასამართლო განიხილავს. ქუთაისში გუშინდელი ნგრევის შედეგად გარდაცვლილი ბრიგადირი რეზო, ნებიერიძე, ზესტაფონის რაიონის სოფელ, ზოვრეთში საკუთარ სახლში წუხალ ღამის პირველ საათზე გადაასვენეს. ადრელზე მუშაობის შესაძლებლობა ჟურნალისტებს გარდაცვლილის ნათესავებმა და პოლიციის თანამშრომლებმა არ მისცეს. რეზო ნებიერიძე პარლამენტის ადმინისტრაციული ნაგებობის ნაწილის ჩამონგრევის შედეგად გარდაიცვალა. ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბჭია ბერაშვილმა ქუთაისში პარლამენტის მშენებარე შენობის ხარჯოს ჩამონგრევისას დაღუპული რევაზ ნებიერიძის ოჯახს მიუსამძიმრა, როგორც მინისტრმა განაცხადა. უწყება მომხდარის შესახებ იმ წუთიდანვე იყო ინფორმირებული. მისი თქმით, ხარჯოს ჩამონგრევისას დაიღუპა ერთი ადამიანი, სხვა არც არავინ დაშავებულა და არც გარდაცვლილა, ხოლო მედიაში გავრცელებული ინფორმაცია, რომ ინციდენტის შედეგად 22 ადამიანი დაშავდა, მინისტრის განმარტებით სიმართლეს არ შეესაბამება. პირველივე წუთებიდანვე ვიყავით ინფორმირებული მომხდარის შესახებ. ერთადერთი ადამიანი გარდაიცვალა მომხდარი ფაქტის შესახებ, სხვა არავინ არც დაშავებულა, არც გარდაცვლილა და თქვენს მიერ დასახელებული რიცხვი 22 მეტიან ნაკლები აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ქუთაისში პარლამენტის შენობის ჩამონგრეული კედლის გადაღება მოახერხა. დანგრეული ადმინისტრაციული შენობის ერთ-ერთი კედელი ნგრევას მსხვერპლი მოყვა. ოფიციალური ინფორმაციით დაღუპულია მხოლოდ ერთი ადამიანი. დაშავებულების შესახებ ოფიციალური ინფორმაცია არ ვრცელდება. დღეს დილიდან კი სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოების საშუალებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ ტრაგედიის ადგილი პრეზიდენტმა მოინახულა. თვითმხილველები ყვებიან, რომ შემდეგ ის ქუთაისის ქუჩებში გიგა ბუკერიასთან და უფროს ვაჟთან ერთად წეეჟნობდა, თუმცა ამის ამსახველი ვიდეო და ფოტო მასალა არ არსებობს. მე მინდა ზუსტად აღვწერო, რაც ჩემი თვალით ნახე. ეს არის პარლამენტის ახალი შენობის უკან მშენებარე ადმინისტრაციული შენობა ნაგებობა, სამსართულიანი კარკასული ტიპის, რომლის მშენებლობის დროსაც ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. და როგორც მე ამიხსნა და მე მინდა გითხრათ ბატონი გია თევდორაძის ნაამბობი ჩემზე, რომ ამ ჩაქცევას მოყვა ერთი ადამიანი 55 წლის გვარად ნებიერიძე. ქუთაისში პოლიციის მეოთხე განყოფილებაში ამ წუთებში ზრდელდება ქართული ოცნების წევრების დაკითხვა. ისინი მოწმის სტატუსით დაკავებული სამი პირის სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით იკითხებიან. დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების ყოფილ წევრებს მიხეილ მეცხს, ბრიგულ ამბროლაძეს და მიხეილ ამაშუკელს აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გუშინ დამიბარეს ტელეფონით, დამიკავშირდა ახა ფიოდა სახელი გამომძიებელი ვარო და მაგრამ გუშინ არ მოესწრო ჩვენი დაკითხვა, იმიტომ რომ გვიან არისო და დაკითხვა არ შეიძლება. დამიბარეს როგორც მოწმის სტატუსით. მე გეტყვით, მე მაქვს ასეთი ინფორმაცია, მე ამას რა თქმა უნდა ვერ დავადასტურებ, მაგრამ მაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ 5-6 დღის წინ სამხარეო კუდის შეკრება იყო იმერეთში და პირდაპირ კივილ-წივილით მიდიოდა. ფაქტიურად ისტერიული ბრძანებები გაიცარო, გააჩერეთ როგორმე ახალგაზრდები. პოლიციამ დასაკითხათ, რა ადამიანი დაიბარა, მათგან ერთმა პოლიციის განყოფილება რამდენიმე წუთის წინ დატოვა. დაკითხვიდან გათავისუფლებულ კობა ჯაბოს ჩვენ კორესპონდენტი ქუთაისში მერიან გორგოძე ესაუბრა. ეს ახლა პირდაპირ სატელეფონო ხაზია. მერიან, საღამოშიდობისა, რას ამბობს ჯაბოა, რა შეკითხვები დაუსვეს მას პოლიციაში?
დიახ, გამარჯობა ცოფო, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, მართალია, ჯაბუა კობა ერთ-ერთი ადამიანი იმ 8 ადამიანიდან, რომელიც დღეს ქუთაისში სამართლოს მეოთხე განყოფილებაში დაკეთხვის გამო იმყოფება, უკვე გამოვიდა პოლიციის შენობიდან. ჩვენ ჰქონდა საშუალება გავსაუბრებოდით ბატონ კობა ჯაბუას და როგორც მან ჩვენთან საუბარში განმარტა, ის ხელწერილი საფუძველზე არის ამ ეტაპზე გათავისუფლებული. მას როგორც ის ამბობს, წაუყენეს უკვე ბრალი 164 პრიმა მუხლის მიხედვით, რომელიც მოქალაქეების ამომრჩევლების მოსყიდვას ითვალისწინებს წინასაარჩევნოდ. მას როგორც აცნობეს სამართალდამცავებმა, უახლოეს მომავალში უკვე გაიმართება სასამართლო პროცესი და ამ სასამართლო პროცესზე გადაწყდება ახალი ღონისძიების სახით, თუ საჯელის რა ფორმა შეუფარდებენ მას კონკრეტულად. რაც შეეხება თვითონ დაკითხვის პროცესს, როგორც კობა ჯაბუა განმარტავს, სამართალდამცავები ძალიან კორექტულად იქცეოდნენ და ძირითადად კითხვები შეეხებოდა იმას, მაგალითად ფლაიერების დარიგების დროს თავაზობდა თუ არა ის ადამიანებს, მოსახლეობას გარკვეული კონკრეტული ფულადი ღირებულების ნიშნებით უზრუნველყოფას. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია გვაქვს ფონდ, დანარჩენი ადამიანები ისევ ქუთაისში სამართლოს მეოთხე განყოფილებაში იმყოფებიან. ჩვენი ინფორმაციით ამ მომენტისთვის იკითხება ნინო ყურუა, თუ როდის დასრულდება დაკითხვის პროცესი. ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია, თუმცა თვალსაჩინოდ მოვლენებს და როგორც კი რაიმე გახდება ცნობილი, აუცილებლად შეგატყობინებს. სოფო, მადლობა. ეს იყო მირიან გორგოძე ქუთაისიდან. ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით ქუთაისის მომდევნო გამოშვებაში. ქართული ოცნების აქტივისტებს პოლიციაში იბარებენ სამტრედიასა და წყალტუბოშიც. პარტიის ხუთი აქტივისტი სამტრედიაში დაკითხვაზე გუშინი იმყოფებოდა. წყალტუბოში კი სამართალდამცველებმა ქართული ოცნების ორი წარმომადგენელი დაიბარეს. პარტიის აქტივისტების განცხადებით, პოლიციაში მათ ძირითადად შეკითხვებს ოცნების ბარათებთან დაკავშირებით უსვამდნენ. იმას, რაც დაწყებულია, რაც ქართველმა ხალხმა ჩვენმა ერმა დაიწყო, მას ვერაფერი ვერ შეაჩერებს ვერცერთი ადამიანის დაკითხვა. ძირითადად საუბარი იყო ბუკლეტებზე, დარგებულ ბუკლეტებზე და შეკითხვები იყო, თუ ეს იყო ჩვენგან პოლიტიკური მოსყიდვა, ბუკლეტების დარიგება და რა სახის ოცნებებს ვასრულებდით ჩვენ. გაგვაფრთხილეს და დაგვემუქრნენ ასე რომ თუ კი არ გამოცხადებოდით, ისინი მიიღებდნენ სპეციალურ ზომებსა, სპეციალური ასე ვთქვათ რაზმების საშუალებით მოახდენდნენ ჩვენს გადაყვანას ასე ვთქვათ პოლიციაში. ქართული ოცნების ერთ-ერთი კოორდინატორი სოლომონ სტრიფურიშვილი კი თერჯოლის პოლიციაში დაიბარეს. მას მოსთხოვეს, რომ დაბარებიდან 1 საათში გამოცხადებულიყო პოლიციაში. გამეორებითი ზარის დროს მას იმერეთის სამხარეო პოლიციის თანამშრომელი თემურთოდუა იძულებით წაყვანით დაემორჩა. თემურთოდუა გუშინ ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვას თერჯოლაში აწარმოებდა. ისმენ. კი, მაგრამ ადვოკატს ვე, გამოიხედე, ადვოკატს ველოდები, შენ შემოგევლი, არც ალია და. კი, მაგრამ ადვოკატს ვიყოლე თორემ ძინავნო შეხოვაში, ეს რა თუ გავიდა, არა, მე უკვე იმშენებს თქვენი ზრუნვით ოყვანი საკითხზე და ბატონო. კი, მაგრამ რა დავაშავე, ასეთი ვერ გავიგე, თუ მოწმევარ თან მიჭერ ვერ გავიგე, რაშია საქმე. აბა რა არის რა, რა ვერ გავიგე. დრო რატომ მომეცი კაცო, რა დავაშავე რამე? დროს რატომ, აბა რატომ ასე დროს? ქართული ოცნების სახელით მოსახლეობას ოცნობი პირები საჩუქრებს პირდებიან. ანონიმური სატელეფონო ზარების შესახებ პარტიის ოფისში განცხადებები დღეს დაკეთდა. ქართული ოცნების მხარდამჭერები ამბობენ, რომ გუშინ საღამოს უცნობმა პირებმა მათაც დაურეკეს და ქართული ოცნების სახელით სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთების გადაცემას დაპირდნენ. ქართული ოცნება ხელისუფლებას პროვოკაციის მოწყობაში ადანაშაულებს და მოსახლეობას აფრთხილებს, რომ მსგავსი სატელეფონო ზარები ოცნობის ოფისიდან არ ხორციელდება. ჩვენ კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. ეს არის ნაწილი იმ გეგმისა, რომელიც განხორციელებაც მათ დაიწყეს ქუთაისში, რაც მიზნად ისახავს ჩვენს დისკრედიტაციას, მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ მსგავს პროვოკაციებს არ აყვნენ. მე შეპედან ლეპტოპს.
ახალგაზრდა მამაკაცმა, რომელიც ძალიან კეთილგანწყობილი ფრაზებით მომართა და მითხრა, რომ არის ქართული უცნების წევრი, დამიბარა 12 საათიდან პირველ საათამდე სათავო ოფისში. მითხრეს, რომ საჩუქარი უნდა გამოგცეთო. პირადად არ უთქვიეთ რა საჩუქარი და რამე, უბრალოდ მითხრეს, თუ გაქვთ თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ და ხარი მოვალმეთქი რატო არა. 7 ივნის მეორე არხისათარში რავიდა ინტერვიუ ბიძინა ივანიშვილთან ქართული ოცნების ლიდერმა სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის განათლებისა და კორუფციის საკითხებზე ისაუბრა. ისუმ შემოგვრუნდებით ინდეს. ყველა კუთხემ და რეგიონმა ყველაფერი იწყება განათლებით. მხოლოდ განათლებულმა საზოგადოებამ უნდა შეძლოს და სორიგზე წაიყვანოს ქვეყანა. და რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს საფუძველი ყველაფრის. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის და ჩვენი სამი პრიორიტეტიდან პირველი მოგეხსენებათ არის განათლება და ყველა პირობა უნდა შევქმნათ იმისთვის, რომ ქართველებმა მიიღონ შესატყვისი, დღევანდელობის შესატყვისი განათლება და ხვალინდელ დღეზე უნდა შეეძლოთ გახედვა და ზრუნვა. მონოპოლიებთან ბრძოლა იქნება ყისიერი მოსვლიდან, კორუფცია ცელიტური ჩათვალით რომ მოვალთ ეს. ამის გაგონებაც აღარ იქნება, თუ ეს ვინმე გაბედა და ჩვენ გონესე რომ რა თქმა უნდა დიდ როლს დაჭირდება ამის აღმოფხვრას. მონოპოლიების წინააღმდეგ ბრძოლა არ გაიგონ ისე ბიზნესმენებმა, რომ ბიზნესის წინააღმდეგ ვაპირებ გალაშქრებას. ის რაც ხდება თლიანად ეკონომიკაში, რომ მონოპოლიებით დაკავებული მთელი ეკონომიკა და მონოპოლიები მართავენ მხოლოდ, ზუსტად კარგად აისახება ეს ჯანდაცვაშიც. ჯანდაცვაშიც იგივე ხდება, უამრავი მდარე ხარისხის პროდუქცია შემოდის და ყოველგვარ ხასიათს უკარგავს ქართველს, რომ მან და სერიოზული შრომა გასცეს და მოსავალი მოიყვანოს საქართველოში. პირდაპირ კარებთან უყიდიან მუქთად და უხარისხო პროდუქციას. მოკლედ, ამას ყველაფერს მიხედვა უნდა. საქართველოს სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის როგორც სამართალდამღვევი სუბიექტის მიმართ სასამართლო პროცესები გაიმართა. კერძოდ, საქმე ეხებოდა გლობალ ტივისა და კომპანიების ელიტა ბურჯის და ბურჯის საქმიანობას. კონტროლის პალატის წარმომადგენლების განცხადებით, ელიტა ბურჯისა და ბურჯის მფლობელი ბიძინა ივანიშვილია და კომპანიების მეშვეობით ის ქართულ ოცნებას უსასყიდლო სატრანსპორტო საქმიანობას უწევს. რაც ეხება გლობალ ტივის კონტროლის პალატაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით ის უსასყიდლოდ 10,000-ობით სატელიტური ანტენის მონტაჟს ახორციელებს. სოხამ ხარის განცხადებით კონტროლის პალატას მტკიცებულებები ივანიშვილის მიერ კომპანიების ფლობის შესახებ არ აქვს. ამის გამო ისინი სასამართლოს ადმინისტრაციული საქმის შეწყვეტას თხოვენ. სასამართლოს სხდომები ამ დროისთვის შეწყვეტილია ის 11 ივნის დანახლდება. ერთ მხარეს დგას ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც დღეის მდგომარეობით არ გააჩნია არც პოლიტიკური მიზანი და არც საარჩევნო მიზანი, რადგან მან უარი განაცხადა ისარგებლო საკონსტიტუციო ცვლილებით და მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ მიუხედავად ამისა კონტროლის პალატა დაჟინებით აცხადებს, რომ ის თავის პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მისაღწევად ხარჯავს კონკრეტულ თანხებს, მაგრამ ვერ უთითებს რომელი ანგარიშიდან ვის სასარგებლოდ რა თანხა რა პირობებით განახორციელა. ჩვენ უწყება სასამართლოს ჩაგბარდა გუშინ საღამოს დაახლოებით 9:00-ზე და დილის 10:00-ზე უკვე პროცესი იყო დანიშნული. ახსნა განმარტებების ჩამოყალიბებას და რაც თავარია მტკიცებულებების მოგროვებას ჭირდებოდა გარკვეული დრო. ცხადია, რომ ეს დრო გუშინ უბრალოდ არ არსებობდა. საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ტელეკომპანია სტერეო პლუსის დამფუძნებელს დავით ზელფიმიანს საზოგადოების შეცდომაში შეყვანაში ადანაშაულებს. კომპანია სტერეო პლუსი რადიოსიხშირულ სპექტრს ლიცენზიის გარეშე იყენებდა და უკანონოდ ახორციელებდა სამაუწყებლო არხის საეთერო ტრანზიტულ მომსახურებას. კერძოდ, შეფასა სტერეო პლუსი თანამგზავრული მაუწყებლობის ლიცენზიის მფლობელი კომპანიის მეცხრე არხის სიგნალის გავრცელებას უზრუნველყოფდა ღია ეთერში. დავით ზელფიმიანი კომისიაში გამართოს ხდომაზე აცხადებდა, რომ სტერეო პლუსის მიზანი არ იყო ტელეკომპანია მეცხრე არხის სიგნალის ღია ეთერით გავრცელება და ეს ფიზიკის კანონებიდან გამომდინარე რადიოხაზებით მომსახურების განხორციელების თანდევი აღმოფხვრელი მოვლენა. კომისიის განცხადება სტერეო პლუსის ხელმძღვანელისთვის მიუღებელია. დავით ზელფიმიანი აცხადებს, რომ მას არანაირი იურიდიული ვალდებულება არ აქვს კოდირებული სიგნალი გაუშვას. ეს სიგნალი მაინც მიაღწევს მესამე პირებამდე. ამის დამტკიცება შეგვიძლია ყველა სახელისუფლებო არხის ტექნიკური დირექტორების კრებაზე. საქმე მხოლოდ იმაშია, რომ სიგნალის დეკოდირებას მოახდეს არა მასობრივად ყველა, არამედ უფრო ნაკლები ოდენობა. მაგრამ თეორიულად მესამე პირებისთვის ეს სიგნალი მაინც მიღწევადია. მარეგულირებელი მაინც ვერსად გაექცევა იმ ფაქტს, რომ 6 წლის განმავლობაში ამ ლიცენზიით გადაიცემოდა მეტად მრავალი სახის და
სხვადასხვა კომპანიების კონტენტი. Да это комплекты. Отходам холод машинде. Раз დაიწყეს გადაწყვეტ გადაცემა მეცხრის. კამპანია ეშენდეხებას მონაწილე ორგანიზაციების შეშფოთებას რამოთქვამენ მეცხრე არხის გავრცელების შეზღუდვისა და სამარშრუტო ტარსებში რადიოსიგნალის დათიშვის გამო და პარლამენტს ღია წერილით მიმართავენ. ბოლო ორი დღის განმავლობაში მოქალაქეებს ეზღუდებათ წვდომა საინფორმაციო წყაროებთან. ეს ხდება მაშინ, როდესაც სამოქალაქო საზოგადოებისა თუ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან დღის წესრიგში განსაკუთრებული სიმწოვით დადრა მოსახლეობისთვის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის და მედიის ხელშეწყობის საკითხი. კამპანია ხელისუფლებას მოუწოდებს არ შეზღუდოს საზოგადოების ინტერესები კანონით უზრუნველყოს მასთერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვა და გაითვალისწინოს საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები ქვეყანაში პლურალისტული მედიის აუცილებლობის თაობაზე. ბოლო დღეების განმავლობაში მოხდა რამდენიმე ფაქტი, რაც ჩვენი აზრით არის მედია თანამშრომლობის პრინციპის დარღვევა. ეს ახება სამარშრუტო ტაქსებში რადიოს ამორთვას და ტელეკომპანია მეცხრე არხის აუცილებლობის შეფერხებას. ამასთან დაკავშირებით კამპანია მეშენგეხება დღეს ღია წერილით მიმართა საქართველოს პარლამენტს და მოსთხოვა შეფასება გააკეთოს როგორც ამ ფაქტების, ისე დაიწყოს განხილვა იმ საკანონმდებლო წინადადებებს, რომელიც ჩვენ კამპანიის ფარგლებში შევთავაზეთ ხელისუფლებას. გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფის წარობი წყალდიდობის დროს ადამიანების დაღუპვის ფაქტებთან დაკავშირებით რამოძიების დაწყებას ითხოვენ. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა საქართველოს მთავარ პროკურორს წერილებით მიმართეს და უმაღლესი თანამდებობის პირთა ბრალეულობის საკითხის დაყენება მოითხოვეს. გრინპისის მხარდამჭერები ასევე პარლამენტის შენობის ჩამონგრევის შედეგად გარდაცვლილ ადამიანის ფართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმის რამოძიების დაწყებას ითხოვენ. 12 მაისს თბილისში მოვიდა ხოლმე ხო ძლიერი წვიმა, რამაცაც წყალდობა არ უნდა მოყოლოდა, მაგრამ მოყვა, იმიტომ რომ დრენაჟი, სანიაგრო სისტემა იყო აბსოლუტურად წყობრიდან გამოსული თითქმის მთელ ქალაქში, დაიღუპნენ ადამიანები და ამაზე პასუხი ვინმე უნდა აგოს აუცილებლად და ეს ვინმე ჩემი აზრით უნდა იყოს გიგი უგულავა და მერი ზე საკრებულოს სხვა მაღალჩინოსნები. უბრალო მიზეზის გამო, ისეთი მიზეზი როგორიც მაგალითად წვიმა, შეიძლება ხუთი და რამოდენიმე ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლოს და ამაზე პასუხს სამწუხაროდ არავინ არ აგებს როგორც ჩანს. და ჩვენ შემოვიტანეთ ახლა განცხადება, რათა პირებმა, ვისაც ეხება ამ საკითხების მოგვარება, აგონ პასუხი. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი ეროვნული გამოცდების გაუქმებასა და საატესტატო გამოცდებისთვის სასელექციო ფუნქციის მინიჭებას გამოეხმაურა. მისი თქმით, გამოცდების გაერთიანება მისთვის მისაღებია, თუმცა მიიჩნევს, რომ ფორმატი უნდა შეიცვალოს. წარმოუდგენელია უმაღლესი სასწავლებლებისთვის კონტინგენტის შერჩევა იმ ტიპის დავალებებით მოხდეს, როგორც დღემდე საატესტატო გამოცდებისას გამოიყენება. ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმებასა და უმაღლესი ჩარიცხვის ახალ პრინციპზე განცხადებები დღეს სახელმწიფო კანცელარიაში გაკეთდა. მოსალოდნელ სიახლეებზე განათლების მინისტრმა დიმიტრი შაშტინმა და პრემიერ-მინისტრმა ნიკა დილაურმა ისაუბრეს. განათლების მინისტრის განმარტებით მოსწავლეებს საშუალება მიეცემათ გამოცდები ახალი 8+1 სისტემით უფრო კომფორტულ გარემოში საკუთარ სკოლაში ჩააბარონ. პრემიერის განცხადებით ეროვნული გამოცდების სისტემა თავის დროზე წარმატებული რეფორმა იყო, თუმცა ეს იყო იძულებითი ნაბიჯი კორუფციის წინააღმდეგ. იძულებულები ვიყავით, რომ ეს სისტემა დაგვენერგა, იმიტომ რომ თავის დროზე რამოდენიმე წლის წინ სკოლებში აი ამ ასეთი ტიპის კომპიუტერული გამოცდების ჩატარება, გამჭვირვალე გამოცდების ჩატარება იყო შეუძლებელი, არც სკოლები იყო აღჭურვილი ამისთვის და არც მასწავლებლები და დირექტორები იყვნენ მოწოდების დონეზე. შესაბამისად ჩვენ მაშინ დავნერგეთ ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც წარმატებული ნაბიჯი იყო ნამდვილად და ერთ-ერთი ჩვენი რეფორმების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ნაწილი იყო, თუმცა მოვიდა დრო, რომ ეს რეფორმებიც გადავაკეთოთ. ზღვარის დადგენაზე, შინაარსობრივ ნაწილზე ტესტების, თუ რომ რა ზონა ექნება თვითონ გამოცდას, ეხლა მუშაობენ ექსპერტები. ტაიმფრეიმი არის ესეთი: აგვისტოს ბოლოს უნდა იყოს ჩამოყალიბებული ყველა დეტალი ამ პროექტის. ამის შემდეგ მოხდება ტესტების გაწერა, დეკემბერში დავიწყებთ ტესტების აპრობაციას იმისათვის, რომ მაისის ბოლოს 2013 წელს ბავშვებმა ჩააბარონ გამოცდები ახალი სისტემით.
სრუტიდის საკრებულოს თავმჯდომარე ლევან კონჯარიამ დამტკიცებული დღის წესრიგი მას შემდეგ შეცვალა, რაც დარბაზში ჟურნალისტები გამოჩნდნენ. დღის წესრიგის შესაბამისად დღეს საკრებულოს მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული ტოიოტა პრადოს ჯიპი სამხარეო პოლიციისთვის უნდა გადაეცა. დღის წესრიგიდან პოლიციისთვის ჯიპის გადაცემის საკითხის ამოღება საკრებულოს აპარატის უფროსმა თეიმურას ბასილაიამ მეცხრესთან საუბარში დაადასტურა, რის შემდეგ ჟურნალისტებს მათი ლიმიტის ამოწურვაზე ამცნობდა საკრებულოს დატოვება მოსთხოვა. ახლა დაფუძნებული მოძრაობა ეროვნულები ქუთაისში პარლამენტის ადმინისტრაციული შენობის ჭერის ჩამონგრევის გამო პრეზიდენტის გადაყენებას ითხოვენ. მომავალ კვირას მოძრაობის წევრები იმპიჩმენტის პროცედურის დაწყების მოთხოვნით პარლამენტის წევრებს განცხადებით მიმართავენ. ეროვნულების მტკიცებით მომხდარზე პასუხისმგებლობა პრეზიდენტ სააკაშვილს უნდა დაიტისროს, რადგან პარლამენტის შენობის დაჩქარებული წესით აშენება უშუალოდ ქვეყნის პირველი პირის მოთხოვნა იყო. დღესვე კინოსახლში გამართულ კონფერენციაზე მოძრაობა ეროვნულებმა თბილისისა და აფხაზეთის რეგიონული ორგანიზაცია დააფუძნეს. მე როდესაც მეგობრებზე გამოვაწინდებით უფრო გახარებულიყავ ვიდაიდან აქ ამ დარბაზში და ჩაჩავოძის ზვიად გამსახურდიეს მერაპ არანაირ ხარაჩოვარ ჩამონგრეულა პირიქით ჩამოინგრა კედელი. ამაში ჩვენ ვადანაშაულებთ პრეზიდენტს და ამის დასაბუთებულ დოკუმენტს ჩვენ იურისტები ამზადებენ ჩემი მეთაურობით. ორშაბათს წარუდგენთ საქართველოს პარლამენტს, დილით შევითათ ოფიციალურად, რითაც კიდევ ერთხელ ვაძლევთ და საბოლოო შანს საქართველოს პარლამენტარებს დაიწყოთ იმპიჩმენტი საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ. ანუ პროცედურები მისი გადაყენების შესახებ, ვინაიდან ამ კონკრეტულ შემთხვევაში სააკაშვილს ჩადენილი აქვს სისხლის სამართლის დანაშაული. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრ ნიკოლოზ რურუას განცხადებით აფხაზეთში ლიხნის ტაძრის საოკუპაციო რეჟიმის მიერ რესტავრაცია ქართული ძეგლების პირვანდელი სახის დასახიჩრებას ემსახურება. როგორც მან მთავრობის ხდომის დაწყებამდე ჟურნალისტებს განუცხადა, ეს იმ პოლიტიკის გაგრძელება, რომელიც ოკუპირებულ აფხაზეთში წლების მანძილზე ტარდება. მისი ინფორმაციით იუნესკოს წარმომადგენლებს ეუბნებიან, რომ ადრილზე უსაფრთხოების გარანტიებს ვერ მისცემენ. ეს კი მინისტრის შეფასებით ერთგვარი შეფარული მუქარა. ნიკოლოზ რურუამ აქვე ისიც აღნიშნა, რომ პილორის წმინდა გიორგი ტაძრის რესტავრაციასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე საოკუპაციო რეჟიმმა ჩაატარა, იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის დეპარტამენტის უფროს შესაბამისი ნოტა მან პირადად გადასცა. ეს არის ბარბაროსობა ჩვეულებრივი, იგივეა რაც გააკეთა ტალიბანმა ავღანეთში, როდესაც ვთქვათ ბუდას ორი დიდი ქანდაკება დაანგრია, იმიტომ რომ ეს მათთვის რაღაც მიზეზს მიუღებელი იყო. ეს იგივე დონის ბარბაროსობა, ოღონდ უფრო ესეთ შეფარული სტილით განხორციელებული. ეთერშია ახალი 6-სა და 8-ში მიმდინარე მოვლენები. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ორმხრივის სროლა ისმის. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ყველა მიმართულებით ირღვევა. სომხეთის შეერაღებულმა ძალებმა აზერბაიჯანის მიმართულებით ცეცხლი გახსნეს. ფრონტის ხაზზე ორმხრივის სროლა ამ დრომდე გრძელდება. ინტენსიური სროლის მიუხედავად აზერბაიჯანულ არმიაში დანაკარგი არ არის. სროლას ჩვენი მხრიდან საპასუხო ცეცხლი მოყვანა, თქვამია აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს განცხადებაში. სომხური მედია კი მსხვერპლის შესახებ იუწყება. დაღუპულია მთიანი ყარაბაღის არაღიარებული რესპუბლიკის შეერაღებული ძალების ერთი ჯარისკაცი. ამასთან სამი დღის წინ სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე შეტაკებას ხუთი აზერბაიჯანელი და სამი სომეხი ჯარისკაცი ემსხვერპლა. დღეს მიმაგრე დენთის სუნიცე სერიოზული სამხრეთ კავკასიის მასშტაბით შეიძლება გაჩაღდეს ესეთი სამხედრო კონფრონტაცია. თან ხედავ, რომ ამ კონფრონტაციის სულელნი ბევრნი არიან. მე ამას ფაფიქრებინებს ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს აზერბაიჯანის სომხეთის პირობით საზღვარზე. უკვე 15 კაცამდეა დაღუპული. ასეთი მასშტაბის შეტაკება არ ყოფილა 94 წლის მერე, ასეთი ხანგრძლივობის და ამდენი მსხვერპლი არ ყოფილა კარგახანი. ცვლილებების შენგენის ზონაში ევროკავშირის გადაწყვეტილებით უკანონო მიგრაციის აღსაკვეთად საჭიროების შემთხვევაში ევროპის სახელმწიფოებს შორის საზღვრებზე მგზავრებს შეამოწმებენ. დღემდე მიგრანტს შენგენის ერთი ქვეყნის საზღვრის გადაკვეთის შემდეგ ევროკავშირის სხვა სახელმწიფოებში გადაადგილება დაუბრკოლებლივ შეეძლო. 2010 წელთან შედარებით ჩარშან შენგენის ზონის ქვეყნებში არალეგალური მიგრაცია 35%-ით გაიზარდა. საზღვარი უკანონოდ 140,000-ზე მეტმა ადამიანმა გადაკვეთა.
ბაჭთაში სამგზავრო ავტობუსი ააფეთრეს. ტერაქტის შედეგად 19 ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა. აფეთრება ქვეყნის ჩრდილოეთში, თვალად პეშავარში, ავღანეთის საზღვართან ახლოს მოხდა. ტრაგედიის დროს ავტობუსში 40 მგზავრი იმყოფებოდა. მომხდართან დაკავშირებით პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ დაჯგუფებას არ აუღია. პეშავარის რეგიონში თალიბანის და ალ-ქაიდას ფსელი მოქმედებს. ლოცვის დრო იყო და ლიტურგიისთვის ვემზადებოდით, როცა აფეთქების ხმა გავიგონე. გარშემო კუამლი იყო და როცა გაიფანტა მეჩეთის წინ გზაზე ბევრი გვამი დავინახე. ეს დროზე თავდასხმის მიუხედავად რაეროს დამკვირვებლებმა სირიაში სოფელ ქუბარში ჩასვლა მაინც მოახერხეს. ჰამას პროვინციაში, სადაც 78 მშვიდობიანი მოქალაქე, ძირითადად ქალები და ბავშვები ამოხოცეს, სამშვიდობო მისია გამოძიების ჩატარებას დერმოს. მასობრივ მკვლელობაში ოპოზიცია ბაშარ ასადის რეჟიმს ადანაშაულებს, მთავრობა კი ტერორისტებს დებს ბრალს. არგენტინის დედაქალაქში პრეზიდენტის სასახლის წინ ფართომასშტაბიანი აქცია დაიმართა. ბუენოს აირესის ცენტრში შეკრებილი ათასობით დემონსტრანტი მთავრობის პოლიტიკას ქვაბებზე ხელის დარტყმით აპროტესტებდა. აქციის მონაწილეები მთავრობას გადასახადების ზრდასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. მომიტინდეების განცხადებით ქვეყანაში მატულობს ინფლაცია, მთავრობა კი უცხოურ ვალუტას ზღუდავს. ფული უფასორდება, ვერაფერს იყიდი. შავბაზარზე ამერიკული დოლარის კურსი საოცარი სისწრაფით გაიზარდა. ცხოვრება საშინელი გახდა, მთავრობა კი გვატყუებს. თავს დაუცველად ვგრძნობ. სამუშაოს მოძებნა რთულია. საზღვარგარეთ მინდა წასვლა, ამიტომ სახლი გავყიდე, მაგრამ პესოთი დოლარს ვერ ვყიდულობ. პერუში სამგზავრო ვერტფრენი გაუჩინარდა. ეკიპაჟის ორ წევრთან ერთად ვერტფრენში 12 მგზავრი, ავსტრალიელი და კორეელი ბიზნესმენები იმყოფებოდნენ. ვერტფრენი მაღალმთიან ზონაში რადარებიდან დაჭრა. საფრენი აპარატი სავარაუდოდ 4000 მეტრ სიმაღლეზე ჩამოვარდა. ძლიერი თოვლისა და ნისლის გამო შემთხვევის ადგილას მაშველები მისვლას ვერ ახერხებენ. ეს იყო ახალი 6-ზე თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება. 9 საათზე მე ხვალამდე დამშვიდობთ. მადლობა რომ გიყვეთ.